21 ივნისის მოვლენებს გამოეხმაურა საქართველოსი ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოვალეობის შემსრულებელი ელიზაბეთ რუდის თქმით. მნიშვნელოვანია, რომ 21 ივნისის მოვლენები გამოიძიონ სათანადოდ და დაბალანსებულად. ის პროცესში სახალხო დამცველის მონაწილეობას უსვამს ხაზს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ 20 ივნისის მოვლენები სათანადოდ იყოს გამოძიებული, ბალანსირებულად და გამჭვირვალედ. ასევე ძალიან კარგი იქნებოდა სახალხო დამცველის ჩართულობა ამ პროცესში.